Argi. Echo Mitrari, Rasak, Idanseko, Jer Avrinisotism, Shehar Vatsmis, Hamasia, Hoda, Ramdins, Risiravido, Dietre, Pirotseko. Ertitlis. Ertitlis, the Garsos, Ertitlis, Rosseko, did the right sequo. Hipposeko, dear. Anu Ertitali, Danu, good sequo. And the Rodis Gaia, and Rodis Dietre Sierruli. And the fact that Dietre Sierruli, the plus sequo, dear. Robert's memory of the house. Კარგი, ახლა დადიხარ რომელიმე ცეკვის სტუდიაში, სადაც პროფესიონალურად გასწავლიან აი ცეკვას. ის სტუდიოში არ ჯავახთან. და რამდენი ხანია რაც დადიხარ, რამდენი წელია? 1 წელია. 1 წელია რაც დაიწყე პროფესიონალურად მომზადება ცეკვაში, ხო? Და აი ამ ცეკვის პროცესში გადაწყვიტე რომ წასულიყავი ნიჭიერში? დიახ. ხო. Aba mitkhari momiqevi kha rogor moxta ek qualaferi anu reklama nakhe televizit rom sul qoravdi nichers da mets mindoda ro gavsuli qavi da chemi idea iqo ro gavsuli qavi da es is dedikos utkhari mere ro nichershi mindao gamosol da ra gitkha mere dedikom dedikos damtakhmi da getakhma da shemdeg mikhvedit nichershi kargi scenaze ro gamodikhar ghelav kholme ki magam mere upro mere veshvebi da arghelo Seco is drosuka. How many of the sotas nervio, Pasegi? Cargi, that's going to be a shiny makeup, baby. I pity what Rogamo, ragged crest, Rogorit sequaico, moits or not. Moits or not. Shiny sequobi, I do a strip, it's going to be a mess. Oh, Jackie's out of salad. Ara. Gerara. Argi, და ახლა მითხარი როგორ ემზადები შემდეგი გამოსვლისთვის. ძალიან კარგი, რასაც ვიცეკვებ. ძალიან კარგი ნომერი უნდა იყოს და აუცილებლად მიგულ შევატკივეთ. Კარგი, მაშინ შენ ნომერი შევახსენოთ, აბა. 09033301. Anastasia Jo, hip-hop-ის მოცეკვავე, ყველაზე პატარა. Კარგი და რასაპირებ აი თელი აი ამ ნიჭერის დასრულების შემდეგ აპირებ რომ ისევ გააგრძელო ცეკვა და ის რომ პროფესიონალი მოცეკვავე გახდე? დი. ეს იქნება შენი პროფესია? დი. Კარგი. ჰიპ-ჰოპის მოცეკვავე. კიდევ ერთხელ მოდი შენი ნომერი შევახსენოთ მაშინ რადიო მსმენელებს, ვინც გულშემატკივრობს პროექტ ნიჭიერს. Და ვინც ასევე უნდა გიგულ შემატკივროს შენ. დიახ. 09033301. ასე რომ დაუმესიზეთ მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ესეთი პატარა ლამაზი ძალიან საყვარელი და რასწორია პროექტ ნიჭიერში ყველაზე პატარა ჰიპ-ჰოპის მოცეკვავე ტასი ჟოუ. Very წარმატებები შენ და მადლობა რომ მოხვედი. დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, შემდეგ ხუთშაბათს ნიჭიერის დღიურები ჩვენს სუდარდელ ტალღაზე თაკო მელიქიშვილთან ერთად.